ერთი ლამაზი დღე ამ სახელწოდების საქველმოქმედო აქციის ფარგლებში ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეკონომიკის ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტები დღეს ფერიის მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლის აღსაზრდელებს ეწვივნენ. სიმბოლურ საჩუქრებთან ერთად სტუდენტებმა ბავშვთა სახლის აღსაზრდელებს საკონცერტო პროგრამაც მოუმზადეს. აქცია სტუდენტური თვითმმართველობისა და ფონდ დოროთეა პარკელის ორგანიზებით გაიმართა. დემოკრატია მოქალაქეობის პროექტის ფარგლებში მივდივართ ეკონომიკის პირველი კურსის ხუთი სტუდენტი ფერიის მზრუნველობა მოკლებულ ბავშვთა სახლში. ვაპირებთ ერთი მხიარული და ლამაზი დღე ვაჩუქოთ ბავშვებს. ამ აქციას ჰქვია ერთი ლამაზი დღე, რომელსაც ორგანიზაციას უკეთებენ მშვენიერი სტუდენტები ეკონომიკის ფაკულტეტიდან. მე ყოველთვის მივესალმები მსგავს აქციებს, ჩვენი ფონდი არაერთხელ ატარებს მსგავს აქციას და მე მინდა რომ ყველა ჩაერთოს მსგავსი ტიპის აქციებში და უფრო მეტი და მეტი ლამაზი დღეები ვაჩუქოთ ხალხს.